შემუშავებას განაგრძობს წვერხის საინფორმაციო სამსახური, ეს არის ახალი 600 ტაძესთან ერთად საღამომშვიდობის. Პირველი კომენტარი 5 საათიანი დაკითხვის შემდეგ ვანო მერაბიშვილის დაკითხვა შინაგან საქმეთა სამინისტროში ცოტა ხნის წინ დასრულდა. Პირველი რაც ყოფილმა შინაგან საქმეთა მინისტრმა თავისი ყოფილი უწყებიდან გამოსვლის შემდეგ განაცხადა ის იყო რომ ამაყია რადგან ასეთ კომფორტულ შენობაში დაკითხეს. Გარდა ამისა მან კარგად ჩაცმულ პატრულის თანამშრომლებზე, ახალი ხელისუფლების პიარ კამპანიასა და საკუთარი პარტიის სამომავლო დიდ გეგმებზეც ისაუბრა. Თუმცა ჟურნალისტებს არ უპასუხა მთავარ კითხვაზე, რას ეკითხებოდნენ მას 5 საათის განმავლობაში. Სხვა ჟურნალისტებთან ერთად სამინისტროსთან მას ნოდარ ჩაჩუა ელოდებოდა, ეს ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვერდება. ნოდარ, საღამომშვიდობის. Diaspora gorchenu ku agnisne 5 საათიანი დაკითხვის შემდეგ დატოვა ვანო მერაბიშვილმა შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი ქვედანაყოფი, თუმცა ვანო მერაბიშვილმა ყურადღება ჟურნალისტებთან საუბარში გაამახვილა მხოლოდ და მხოლოდ შენობაზე, ასევე იმ კარგად ჩაცმულ პოლიციელებზე, რომელიც იმყოფებიან შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ ქვედანაყოფში და განაცხადა რომ იგი ამაყია. რაც შეეხება შეკითხვებს, რომელიც ბრალდების მხარემ დაუსვა და ასევე გამოძიების მიმართულებას, ამ საკითხთან დაკავშირებით არც ვანო მერაბიშვილს და არც მის მოადგილეს ჩვენთან საუბარში ჩვენთან არ უსაუბრია ამ თემებზე, რომელიც ადვოკატი, რომელიც ვანო მერაბიშვილმა შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში მისვლიდან დაახლოებით 1 საათის შემდეგ დაიბარა. Როგორც უკვე გითხარით, 5 საათი გრძელდებოდა მისი დაკითხვა. ჯერჯერობით ოფიციალური კომენტარი არ შინაგან საქმეთა სამინისტროს არ გაუკეთებია თუ რასთან დაკავშირებით იყო დაბარებული ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი. Tidi madloba Nodar Chachuas saobrobda da პირდაპირ ეთერში. Მორიგი დაპირისპირება რელიგიურნია დარზე თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ წინწყაროში პარასკევის საერთო ლოცვაზე მუსულმანებს სამლოცველო დაკეტილი დახვდათ. სამლოცველოში არც ადგილობრივი წინამძღვარი მარად ღორჯომელიძე მისულა. ქვემო ქართლის მუხტი მართლმადიდებლების მხრიდან ღორჯომელიძესა და სხვა მუსულმანებზე განხორციელებულ ზეწოლაზე საუბრობს. დაპირისპირების დეტალების დარკვევას თამარ გოგესაშვილის ცდილობს ის ცოტა ხნის წინ დაბრუნდა თეთრი წყაროდან, ახლა პირდაპირ ეთერში მოგვიყვება რა შეიტყო დღეს მან წინწყაროში. თამარ გისმენთ. წინწყაროში პარასკევის საერთო ლოცვა პირველ საათზე უნდა დაწყებულიყო, თუმცა სამლოცველოში მისულ მორწმუნეებს კარი დაკეტილი დახვდა. სამლოცველოში არ მისულა თავად სოფლის წინამძღვარი მარად ღორჯომელაძეც. როგორც ქვემო ქართლის მუფტი ამბობს, მარად ღორჯომელაძე ადგილობრივი მართლმადიდებლების მხრიდან ზეწოლასა და მუქარას განიცდის. მუსლიმანებმა მაინც მოახერხეს ლოცვის აღვლენა, თუმცა ლოცვის შემდეგ გარკვეული დაპირისპირება მოხდა ადგილობრივ მართლმადიდებლებსა და მუსლიმანებს შორის. მართლმადიდებლებმა წარმოადგინეს ის შეთანხმება, რომლის საფუძველზეც არ ჩატარდებოდა მუსლიმანთა ლოცვა იმ დრომდე, ვიდრე არ განიმუხტებოდა არსებული მდგომარეობა. ამ შეთანხმებას ხელს აწყობს როგორც სოფლის რწმუნებული, ასევე მართლმადიდებლების წარმომადგენლები და თავად მარად ღორჯომელაძეც. პარასკევს თუ მოვლენ მპატიებელი არა, ქალი და ბავში ყველა გამოადგენ. კაცებს არ მიუშვებთ ახლა. და გამოვდივართ და მოჭიანად და სისხლი დაიყურება. დამთავრებულია, ზიო არ უნდა მას მეული ლაპარაკი. ეს კონფლიქტი რომ ჩვენ თავიდან აგვეცილებია, დღეს ბონა მუსულმანს არ გამოცხადდა. ზუსტად იმის გამო რომ ჩვენ შვიდობის მოყვარული ადამიანები ვართ. ჩვენ შვიდობა და სიკეთე და ახლობლობა და მეზობლობა გიყვარს. ჩვენ კონფლიქტი არ გვინდოდა, შვიდობა გვინდოდა. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს განცხადება გაავრცელა საქართველოს მუსლიმანთა კავშირმა. ისინი მოითხოვენ დაცული იყოს მათი კონსტიტუციური უფლება. უფრო დეტალურად რა გახდა რელიგიური დაპირისპირების მიზეზი საღამოს 9 საათზე მთავარ გამოშვებაში გიამბობთ. დიდი მადლობა თამარ გოგესაშვილი. საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რამდენიმე წუთის წინ ციხის კარები გაიღო იმ 92 ადამიანისთვის, რომელთა შეწყალების არც პრეზიდენტმა ხელი მოაწერა. მსჯავრდებულები დაწესებულებებს ეტაპობრივად 1 საათის განმავლობაში დატოვებენ. მათ შორის 40 მძიმე დაავადებული პატიმარი დატოვებს გლდანის დაწესებულებას. პრეზიდენტმა სააკაშვილმა მსჯავრდებულები საშელახსრულების მინისტრის საფუძველზე შეიწყალა. ნოცა აბაშიძე აშუქებს გათავისუფლების პროცესს. მას ახლა პირდაპირ ეთერში ვთქვათ გლდანის დაწესებულებიდან. ნოცა მოგესალმებით. Gdanis metrometes დაწესებულება სულ რამდენიმე წუთის წინ დატოვა ორმა პატიმარმა, როგორც საშელახსრულების სამინისტროში განაცხადეს, საპატიმროს დღის განმავლობაში დატოვებს კიდევ 38 პატიმარი. Დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენთან ერთად აქ ელოდებიან პატიმრების ახლობლები და ოჯახის წევრები. Ჩვენ შეგვიძლია მათი კომენტარები მოვისმინოთ. Შვილი მყავს პატიმარი უკანონოდ. ადეიშვილის სიტუაციიდან გამომდინარე. ძიმე ავამტყოფია. ღვიძლის კიბო შვილო. ძალიან ძიმე მდგომარეობაში და ველოდები წუთზე რომ გამომივიდეს. ჯამთელი ბიჭი შევიდა ციხეში და ისე ავამტყოფა და პირდაპირ ხუდადებზე წავიყვანოთ რა. და ველოდებით გამოსვლას რა. შეგახსენებთ, რომ საშელახსრულების მინისტრმა საქართველოს პრეზიდენტს პატიმრების შეწყალების თხოვნით რამდენიმე დღის წინ მიმართა და პრეზიდენტმა 92 პატიმრის შეწყალებას მოაწერა ხელი. Დიდი მადლობა ნუცა, ეს იყო ნუცა აბაშიძე. ამ წუთებში კი პარლამენტში პირველი მოსმენით ამნისტიის შესახებ კანონპროექტის განხილვა მიმდინარეობს. პროექტი პრინციპების დონეზე ტოლერებს უკვე გააცნობისმა ერთ-ერთმა ავტორმა, ადამიანის უფლებათა დაცვის საპარლამენტო კომიტეტის ხელმძღვანელმა ეკა ბესელიამ. კანონპროექტის წარდგენისას მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ გათვალისწინებულია ყველა შესაბამისი უწყების. შინაგან საქმეთა სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროს, საშელახსრულებისა და პრობაციის სამინისტროს და მთავარი პროკურატურის შენიშვნები. განხილვას თვალყურს ადევნებს თამარ მახარაშვილი. დეტალებზე ისახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს თუთაისიდან თამარ მორესალმებით. მოგესალმებით. ამნისტიის ძირითადი პრინციპების მიხედვით განსაკუთრებული შეღავათები არასრულწლოვანებს მსჯავრდებულ ქალებს, ასევე პირველად და გაუფრთხილებლობით ჩადენილი დანაშაულისთვის მსჯავრდებულ პირებს ეძლევა, მათ შორის იგულისხმება ნარკოტიკების პირველად მომხმარებელი. ერთ-ერთი ძირითადი პრინციპია დაზარალებულის ინტერესების გათვალისწინება. ამაზე თავისი მოსაზრება გამოთქვა გუბა სანიკიძემ. ის აცხადებს, რომ მეხუთე მუხს დაემატოს ავტოავარიის შემთხვევა და სიცოცხლის მოსპობის მიუხედავად ცხადია, დაზარალებულის უფლებამონაცვლის ინტერესის გათვალისწინებით გათავისუფლდეს მსჯავრდებული პირი. სასჯელისგან თავისუფლდება ასევე პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევა და ხულიგნობა. უმრავლესობა მოითხოვს, რომ ნარკოტიკის განმეორებითი მომხმარებლისთვისაც ამნისტია ამოქმედეს. Maxianandeba, გათავისუფლდეს სისხლის სამართლის პასუხისგებლობისა და სასჯელისაგან გაუფრთხილებლობითი დანაშაულის ჩამდენი პირი გარდა იმ დანაშაულისა, რომელსაც მოხდა სიცოცხლის მოსპობა. Აღნიშნული დათქმა არ მოქმედებს იმ შემთხვევაზე, როდესაც დაზარალებულის უფლებას მონაცვლე საკუთარი კეთილი ნებიდან გამომდინარე არ მოითხოვს ბრალდებული პირის პასუხისგებაში მიცემას, ანუ მეორე მხრიდან არ იქნება, ესე იგი, თავიდან განხილული ეს საკითხი, ანუ დაზარალებულის მხარე არ დააყენებს საკითხს ისე. ამნისტია ამ შემთხვევაში არ უნდა შემოუფარგლოთ პირველად ჩადენილი დანაშაულით და ეს იყო ერთგვარად ჩვენი წინასაარჩევნო კამპანიის და პროგრამის ნაწილიც. რატომ მოხდა ასეთი ტიპის შეზღუდვა, რატომ გაჩნდა კანონპროექტში, მაინტერესებს და რითი არის ის მოტივირებული, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს ერთგვარად წინააღმდეგობაშია იმასთან, რაზეც ჩვენ ვესაუბრებოდით მოსახლეობასთან. ეს ფორმულირება, რომელიც დღეს არის ჩამოყალიბებული ამ პროექტში, არის სწორედ კონსულტაციების და მთავრობასთან შეთანხმებით ჩამოყალიბებული ფორმულირება. ასე რომ ჩემი პოზიცია სწორედ იმგვარია, როგორცაც ქალბატონი თინა საუბრობდა. უფლებადამცველი ნანა კაკაბაძე ამნისტიის კანონპროექტს არ იწონებს და აცხადებს, რომ კანონპროექტი შეკვეცილია. ის ამბობს, რომ უმრავლესობა ადრე კანონის სულ სხვა კრიტერიუმებზე საუბრობდა. ის უმრავლესობას საერთაშორისო კანონმდებლობის გადახედვას და კანონის მასთან შესაბამისობაში მოყვანას თავაზობს. Აბსოლუტურად არ გამოხატავს იმ რეალობას, რაც ქვეყანაში არის და რაც თავარია არ გამოხატავს იმ გუნდის პოზიციას, რომელიც წინასაარჩევნო პერიოდში მე ქართულ ოცნებას გულისხმობ, ამბობდა, რომ ქვეყანაში არის უსამართლო სასამართლო, რომ ციხეები სავსეარი უკანონოდ დაპატიმრებული ადამიანებით. ეს არ არის ასახული ამნისტიაში. კანონპროექტის განხილვა კვლავ მიმდინარეობს. ჩვენ განხილვის შედეგებს მომავალ გამოშვებებში შემოგთავაზებთ. Tamar Makharashvili საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. Საყოველთაო დაზღვევა საქართველოს მოქალაქეებისთვის დაზღვევა მომავალი წლიდან ამოქმედდება და ის ყველა შეეხება. Ამ ეტაპზე დაზღვევის სამი მოდელი განიხილება. ვარიანტებსა და მათი შესრულების მექანიზმებზე ჯანდაცვის მინისტრი და პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტი, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისა და მსოფლიო ბანკის წარმომადგენლებთან ერთად მუშაობენ. ინიციატივას სკეპტიკურად უყურებენ საპარლამენტო უმცირესობაში და აცხადებენ, რომ ახალი ხელისუფლების მიერ შემოთავაზებული მოდელი კორუფციული ელემენტებისგან დაცული ვერ იქნება. თავად სადაზღვევო კომპანიებში კი ამბობენ, რომ თავარი დაზღვევის ფორმისა და ლიმიტის სწორად დაგეგმვა. როდის დაიწყება უნივერსალური სახალხო დაზღვევა და რამდენად იქნება ის დაცული კორუფციისგან, ნახეთ ვცლად ნინო ქავთარაძის რეპორტაჟში საღამოს 9 საათზე. Ჩამწელობით დაზღვევა გავრცელდება თუ ეხლა ვრცელდება საქართველოს მოქალაქეობებს მხოლოდ ნაწილზე, მიზნობრივ ჯგუფებზე, ასე ვთქვათ, სოციალურად დაუცველებზე, პენსიონერებზე, ბავშვებზე, სტუდენტებზე და ნახევარი უხეშად მოსახლეობის არის ყოველგვარი სადაზღვევო პოლისის გარეშე. ახალი სადაზღვევო სისტემა, რომელსაც ეწოდება უნივერსალური სადაზღვევო სისტემა, მოიაზრებს 100% საქართველოს ყველა მოქალაქის მოცვას სადაზღვევო პოლისში. საყოველთაო დაზღვევა საბოლოო ჯამში მიღწევადი მგონია, გააჩნია რა გზით და რა მეთოდით. მე უბრალოდ შიში მაქვს, რომ დღევანდელი ხელისუფლების პირობებში რამდენად იქნება დაცული სახელმწიფო სადაზღვევო კომპანიის შექმნის შემთხვევაში კორუფციული ელემენტებისაგან ის მოდელი და ის პრინციპი, რომელსაც დღევანდელი ხელისუფლება გვთავაზობს. მას მე რაც ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება, თავისთავად ცხადია გაიზრდება მოთხოვნა და დღევანდელი გადმოსახედიდან არანაირი სტატისტიკა არ გაარსებობს ისეთი, რომ დათვალო რა იქნება მოთხოვნა, რა დაუჯდება ეს მოდელი ბიუჯეტს. Რამდენიმე დღეში ენერგეტიკის სამინისტრო ელექტროენერგიის სამომხმარებლო ტარიფებში შესამცირებელი წირის რაოდენობას გაასაჯაროებს. ჭახი კალაძის განცხადებით მოლაპარაკებები ორ სადისტრიბუციო ენერგოკომპანიასთან წარმატებით წარიმართა, რომლის საფუძველზე მხარეებმა განსაზღვრეს ის ოპტიმალური განაკვეთი, რომელიც 16 თეთრიან ტარიფს მოაკლდება. საბოლოო გადაწყვეტილება სავარაუდოდ მომავალ კვირას გამოქვეყნდება. წინასწარი მონაცემებით კი ელექტროენერგიის ტარიფი 3-4 თეთრის ფარგლებში გაიაფდება. Suco ce unul atneba, ateli surate de ședegebi, imisator am de natar am de intare și să zlebeli, tare pe vis dați o minda gitatul mola bara că vezi alian cargat prin dinare obsta cu risbolul suco cu atneba cu lapte. Nu, albat mamul cu rășeu cu e gat vetpit ce nu cu responsabil ovas cu lapte. Cine s-a regat pe vis sau sami tot te scot dușim pe peros. Nu ți prevze harda us cap sau bort, magram alian male se snobilikte. ქართული სპეციალისტები ოსტის რესტავრაციის პროცესში მონაწილეობას მხოლოდ კონსულტანტის სახით მიიღებენ. ხელოვნებად მწოდნეები განმარტავენ, რომ სხვა სახის თანამშრომლობაზე შეთანხმება თურქულ მხარესთან ვერ შედგა. შეეხსენებთ, თურქული მედიით ქართული მხარის მიერ ოსტის რესტავრაციაში მონაწილეობაზე უარის თქმის თაობაზე ცნობა გავრცელდა. უძველესი ისტორიული ძეგლის რეაბილიტაციის პერსპექტივაზე ჯერჯერობით კომენტარს არაკეთებს კულტურის სამინისტრო, სადაც გვითხრეს, რომ ამჟამად საკითხის შესწავლა მიმდინარეობს და უახლოეს მომავალში ამ თემაზე მრგვალი მაგიდის მოწყობა იგეგმება. შეჭერდა ეს შეთანხმებები. ამ წუთას ვერ გეტყვით სახელმწიფო დონეზე როგორ ხდება, მაგრამ აი ის რომ უკვე თურქებმა იშხანზეც და ოჩხზეც გამოაცხადეს ტენდერი, დაიწყება სამუშაოები. ჩვენ უბრალოდ ვთილობთ აი ჩვენი კოლეგა მეცნიერთა დახმარებით, მონაწილეობით, მათი დარწმუნებით არ ვიყოთ ამოვარდნილები მთლიანად ამ პროცესებიდან კონსულტაციის დონეზე მაინც. ჟურნალისტური ეთიკის ქარტია მედია მონიტორინგის შედეგები გაავრცელა. კვლევა 1 ივლისიდან 30 სექტემბრამდე პერიოდს მოიცავს. მონიტორინგი რუსთავი 2-ს იმედს, მეცხრეარს მაესტროს, საზოგადოებრივ მაუწყებელს კავკასიასა და რეგიონულ ტელევიზიებს ჩაუტარდა. გამოიკვეთა, რომ რუსთავი 2-სა და იმედის სიუჟეტებში ბალანსი დარღვეული იყო. ბალანსის დარღვევა იკვეთებოდა მეცხრე არხისა და მაესტროს შემთხვევაშიც. კავკასიის შემთხვევაში კი საინფორმაციო გამოშვებები დაბალანსებული იყო. როგორ აფასებენ კვლევას და რაში ხედავენ გამოსავალს ქართველი და უცხოელი ექსპერტები, ნახეთ დღის მთავარ გამოშვებაში განცა ბაბავაძის სიუჟეტი. ყველა ტელევიზიას აქვს მიუკერძოებლობის დეფიციტი, ანუ მიკერძოებლობის ელემენტი ყველა არხზე გამოვლინდა. მაგრამ სასიამოვნო და იმედისმომცემი იყო ის გარემოება, რომ ტელეკომპანიები მოდიოდნენ ჩვენთან ამ ანგარიშების პრეზენტაციებზე და ისინი მეტნაკლებად იზიარებდნენ ჩვენს პოზიციებს. Program Hachidzis mama შემოსავლების ამსახურის განცხადებას პასუხობს მეულოთ ხაჩიძე ამბობს, რომ მიწის გადასახადთან დაკავშირებით მას შეტყობინება არ მისვლია. Მისი ვაჟის განმარტებით კი ფინანსთა სამინისტროსთან გადასახადების ადმინისტრირების საკითხზე მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია. Შემოსავლების ამსახურში განმარტავენ, რომ ხაჩიძესთან ერთად საშემოსავლო გირევნობა საქართველოში 10,000-ზე მეტი მოქალაქის უძრავ-მოძრავ ქონებას აქვს დაკისრებული. Ascultare moșule, ascult cu bine, băieți, gata, cine mă rog, gata, e când uda. Mai câte persoane bămă, ușcăr și nu, să dau serialul, xut gătam de, mici să dau de, gata să găte, ar cu de bă. Arazul, arazul, gata uc de, arci cu gata să găte, arazul. Să ore udu taris, ragata gata să găte, româns, mici să gata să găte, sucau și de bă. Da, ce ulebrui administrare bă, mides, pina să ფინანსთა სამინისტროდან მე ვფიქრობ ეს გადასახადები გადაიხდება ალბათ რაღაც დაგვიან და გადახდა და ეს პრობლემაც მოიხსნა. Ჩვენ ვადასტურებთ რომ ბატონ მეულოთ ხაჩიძის მფლობელობაში საკუთრებაში არსებულ ქონებას ადევს საგადასახადო გირავნება და არა ყადაღა ისე როგორც ეს განაცხადა მისმა შვილმა ბატონმა გიორგი ხაჩიძემ საგადასახადო გირავნება წარმოქმნა იმის გამო რომ ბატონ მეულოთ ხაჩიძეს აქვს საკუთრებაში 18816 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი ხაშურის რაიონში ეს არის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და ამ ქონებაზე მას დაერიცხა გადასახადი 235 ლარი და 13 თეთრი რასაც დაერიცხა საურავი 3 ლარი და 46 თეთრი როგორც კი ეს თანხა 235 ლარი დაიფარება ასევე პროგრამულად ავტომატურ რეჟიმში ბატონ მეულოთ ხაჩიძეს მოეხსნება საგადასახადო გიროვნება Eurointegrația საკითხებში სახელმწიფო ministri ალექსი პეტრიაშვილი ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის წევრებს ბორის ცილევიჩსა და კომიტეტის მდივანს ბას კლეინს შეხვდა შეხვედრაზე სახელმწიფო ministrმა მადლიერება გამოთქვა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ მიღებულ რეზოლუციებთან დაკავშირებით რაც აფიქსირებს რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციასა და ასახავს ამ რეგიონებში მიმდინარე მილიტარიზაციის პროცესს ასევე შეხვედრაზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით უმძიმეს ვითარებაზე ისაუბრეს. საუბარი იყო საქართველოში არსებულ საქართველოს რუსეთს შორის არსებულ კონფლიქტთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა იყო საუბარი საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ვითარებაზე, ჩვენი უცხოელი სტუმრების ინტერესი იყო ძალიან სერიოზული მასთან დაკავშირებით, თუ რა გეგმები აქვს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის თვალსაზრისით თუ რა გეგმები აქვს საქართველოს კონფლიქტის მოწესრიგებასთან დაკავშირებით და როგორი ვითარება არის დღეს კონკრეტულად რუსეთთან ურთიერთობის კონტექსტში. Თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონალური ორგანიზაციის ხელმძღვანელი გიორგი მოსიაშვილი თელავის რამდებლის მოვალეობის შემსრულებელ ზურაბ ყურაშვილს კანონდარღვევაში ადანაშაულებს მოსიაშვილის განცხადებით ყურაშვილმა ახალი მოადგილეები თანამდებობებზე არა კონკურსით არამედ პირდაპირი წესით დანიშნა რაც საჯარო სამსახურის შესახებ კანონის უხეში დარღვევა. ოპოზიციონერის ბრალდებებზე კომენტარი არ გაუკეთებია თელავის რამდებლის მოვალეობის შემსრულებელს. რამდებლის სამსახური ყავს ჩვენ ყველა პირი თანამდებობაზე შეიძლება დაინიშნოს მხოლოდ კონკურსის წესით. დღევანდელმა გამგებელმა ბატონმა ყურაშვილმა იგნორირება გაუკეთა აი ამ კანონს და ასე ვთქვათ პირდაპირ წესით დანიშნა. არა მოვალეობის შემსრულებლად, არამედ დანიშნა. ეს არის მინდა გითხრათ კანონდარღვევა. მეორე ფაქტი, რომელიც მე პირადად ძალიან გულზე მომხდა და ძალიან მაწუხებს, არის ის, რომ გამგებელმა პირდაპირ ეთერში სხვადასხვა ტელესაშუალებებში განაცხადა ესეთი ფაქტი, რომ თურმე არსებობს დაუწერელი კანონები და აი ამ დაუწერელი კანონებით მოქმედებს დღევანდელი გამგებელი. ეს არის სამწუხარო. ხმაური კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო ჭალაში ადგილობრივები რამდებლის თანამდებობაზე კოალიცია ქართული ოცნების წევრი სოსო შუღლიაშვილის დანიშნვას აპროტესტებენ. მოსახლეობის თქმით, მათ აღნიშნულ თანამდებობაზე საკუთარი კანდიდატის ასევე ქართული ოცნების წევრის თინა დახელაძის დანიშნვა სურდათ. აღნიშნულ მოთხოვნით რამდენიმე ათეული ადამიანი სოფლის ცენტრში შეიკრიბა მოგვიანებით სოფელ ქვემო ჭალაში მუნიციპალიტეტის რამდებელიც ჩავიდა, თუმცა მისი გადაწყვეტილებით სოფლის რამდებლის თანამდებობაზე კვლავ შუღლიაშვილი რჩება. Olegi-adzem titon guagina, zosaitot rato gava protestese de sadat gine ikzadit ikmichulato. Çen çavadit Tbilisi ofitsialisa. Central Europishi çavadit. Central Europishi rato çahodito magaze sugagishda ofisi. არჩევნები იქნება თავის დროზე სოფლის გამგებლისას და დეპუტატსაც და აირჩევა. ამჟამად არის დანიშნული სოფლის გამგებელი და ვნიშნავთ სოფლის გამგებელს. თუ ახლა 4 კაციანი ჯგუფი ან თუნდაც 10 კაციანი ყველა სოფელში ანალოგიურ პრობლემას შევიქმნის. როგორ ფიქრობთ, მუშაობა წავა? Მომდენო 4 წლის განმავლობაში საქართველოს პარაოლიმპიურ კომიტეტს გიორგი ჩაკვეტაძე უხელმძღვანელებს. დღევანდელ საარჩევნო საანგარიშო ყრილობაზე დელეგატების უმრავლესობამ ერთადერთ კანდიდატს მხარი დაუჭირა. ახალმა პრეზიდენტმა დარბაზს ვიცე-პრეზიდენტები და გამგეობის წევრები წარუდგინა. მოადგილეთა შორის დასახელდა კომიტეტის მოქმედი ხელმძღვანელი ლევან ოდიშარია, ასევე ირაკლი ბერიძე, რომელიც მილანის უნივერსიტეტში სპორტის თემაზე სამეცნიერო საქმიანობას ეწევა. მე ჩავთვალე საჭიროთ, რომ ასე ვთქვათ, მიმეცა შესაძლებლობა ახალი სახისთვის, ახალი ადამიანისთვის მიანისათვის, რომელსაც ასევე ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ მიმართულებაში. მე ვთვლი, რომ აქ სერიოზული მნიშვნელოვანი პოტენციაა იმისა, რომ იყოს წარმატებული ხელმძღვანელი ამ ორგანიზაციის. უამრავი ადამიანი ზის ახლა სახში ფანჯრიდან იყურება, სახლიდან ვერ გამოდის. ელემენტარულად შეიძლება ინვალიდის სეტლის არა აქვს. მთავარი პრობლემა არის კომუნიკაცია. რათა ჩვენი ხმა მივაწოდოთ მათ, ისინი რათა დაუკავშირდეთ მათ, ვიპოვოთ ისინი თითოეული მათგანი ჩვენთვის არის შეუფასებელი მარგალიტი. Ჩვენი მიზანი იქნება სპორტსმენების მომზადება, რათა საერთაშორისო სარბიელზე წავსდეთ კარგად და ღირსეულად და საქართველოს სახელი გავიტანოთ საერთაშორისო ასპარეზზე. სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ თავაზობთ ინოვაციას. Ჩვენი სტრატეგიიდან გამომდინარე, რაც გულისხმობს გამჭვირვალეობას და ჩართულობას, აცხადებს კონკურს სამინისტროს სლოგანთან დაკავშირებით. ეს განცხადება გააკეთა დღეს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს აპარატის უფროსმა ნინო ბატაჭკორიამ და საზოგადოებას აქტიურობისკენ მოუწოდა. შეთავაზებების გაგზავნამ სურველებს სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდსა და Facebook-ის გვერდზე შეუძლიათ. ასევე შესაძლებელია სამინისტროს კანცელარიაში ჩაბარება. საუკეთესო სლოგანის ავტორი სამინისტროსა და თანასპონსორებისგან ფულად ჯილდოსა და სხვა საჩუქრებს მიიღებს. გამარჯვებული 2013 წლის 4 იანვარს დაჯილდოვდება. ეს იყო ჩემსხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია შვეიცარიაზე ნახეთ რუბი ახალკაცის მადრიდსა. მე კი ამით განმარტებით, მადლობა რომ გიყურეთ ნახვამდის.